BMG მარტში ტურიზმიდან შემოსავალი 227 მილიონ დოლარამდეა გაზრდილი. წლიურ ჭრილში 31.3%-იანი ზრდაა. ამასთან მარტის მაჩვენებელი 2017 წლის სექტემბრიდან ყველაზე მაღალია. ეროვნული ბანკის ანალიტიკის მიხედვით კი 2018 წლის პირველ 3 თვეში ტურიზმიდან 561 მილიონი დოლარის გენერირება მოხდა საქართველოს ეკონომიკაში. გასულ წელს ტურიზმიდან შემოსავალმა ჯამში 2 მილიარდ 753 მილიონი დოლარი შეადგინა. წელს 3 მილიარდის გენერირებას ელოდებიან. ზუსტად რამდენი ამ შემოსავლის წილი მათ შორის სასტუმროებში, გესტჰაუსებში თუ airbnb-ზე და booking.com-ით დაჯავშნული სახლების გადასახადებიდან რთული სათქმელია. თუმცა ამ სფეროს მიმართ ინტერესი თუ გაქვთ, ძალიან საინტერესო ამბები უნდა გაგაცნოთ ლიკა ქარდავას დღევანდელ სტუმართან ერთად. კერძო ფართობის სასტუმრო მიზნით გაქირავების სერვისის ცნობილი ამერიკული კომპანია airbnb საქართველოში წარმატებულად ავითარებს ბიზნესს. თბილისის მასშტაბით საიტზე 2016 წელს გამოტანილი იყო 5678 ბინა, 2017 კი ეს მაჩვენებელი თითქმის გაორმაგებულია და 9679-ია. ბაზრის ეს კვლევა უძრავი ქონების სერვისების გლობალური კომპანიის Colliers International Georgia-ს ადგილობრივმა წარმომადგენლობამ, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოეს საქართველოში დაკვეთით მომზადა და ამ კვლევის შედეგებს უკვე საქმიანი დილის მაყურებლებს უზიარებთ. ლიკა ქარდავა propertygeorgia.ge-ის დამფუძნებელი და მმართველი, ნინო მაკასარაშვილს Colliers International Georgia-ს კვლევის ანალიტიკოს სულ რამდენიმე წამში უმასპინძლებს. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია ჭრილში, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. დილამშვიდობისა მივესალმები მაყურებელს, ანას დიდი მადლობა საინტერესო წარდგენისთვის. ჩვენ დღეს ექსკლუზიურად წარმოვადგენთ გლობალური უძრავი ქონების გაქირავების პლატფორმის airbnb-ს ყველაზე უახლეს მიგნებებს და აი ამის შესახებ Colliers International Georgia-ს წარმომადგენელი ანალიტიკოსი ნინო მაკასარაშვილი გვესაუბრება. ნინო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან სტუმრად. airbnb-ს პლატფორმა ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წამყვანი პლატფორმაა გლობალური მასშტაბით. 2009 წლიდან ფუნქციონირებს და ძალიან სასიხარულოა რომ 2017 წელს, როგორც აღნიშნა და თქვენი კვლევაც აჩვენებს, საქართველო ძალიან აქტიურად და მზარდი ტემპით პოზიციონირებს მათ airbnb-ს რუქაზე. რამ განაპირობა ესეთი ზრდა და როგორია თქვენი ძირითადი მიგნებები ამასთან მიმართებით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენი კვლევა მაჩვენა რომ 70%-ით გაიზარდა თბილისში კონკრეტულად განცხადებების რაოდენობა airbnb-ს პლატფორმაზე. airbnb-ს პლატფორმა, როგორც ვიცით, თავაზობს მომხმარებლებს დასარჩენ ადგილს, მოგზაურებს, როგორც საერთაშორისო, ასე ადგილობრივ ტურისტებს და ასევე ადგილობრივ მაცხოვრებლებს შეუძლიათ განათავსოთ თავისი ქონება, როგორც ბინა, ასე საცხოვრებელი სახლი და ნებისმიერი ტიპის ასე ვთქვათ ქონება საიტზე და ზრდა შეიმჩნევა როგორც თბილისში, ასევე ბათუმში, ასევე თუ შევხედავთ რეგიონის ჭრილში, ერევანსა და ბაქოში ზრდის ტემპი დაახლოებით იგივეა, თუმცა თბილისში გაცილებით უფრო მეტი განცხადება არის ამ ეტაპზე. ეს რეგიონში, ასე ვთქვათ, ამიერკავკასიის რეგიონში თბილისი არის გამორჩეული თავისი ზრდის ტემპით და შემოსავლის მიღების მოქალაქეებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა. პირდაპირ არის დამოკიდებული ტურიზმის ზრდაზე. ჩვენ ვიცით რომ 2017 წელს საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა 19%-ით გაიზარდა მთლიანად საქართველოში და თვითონ ტურისტის, რომელიც ერთ დღეზე მეთხას ჩერდება საქართველოში, გაიზარდა 28%-ით. კონკრეტულად თბილისში გაორმაგდა საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი თბილისის აეროპორტში, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ტურიზმის განვითარებასთან ერთად ცხადია როგორც სასტუმროების ინდუსტრია, ასევე მათ შორის airbnb-ც იზრდება. ამ ეტაპზე airbnb თბილისში დაახლოებით სასტუმროების ინდუსტრიის მეოთხედი არის დაჯავშნილი დღეების მიხედვით. შესაბამისად, ზრდის პოტენციალი გაცილებით დიდია. ნინო, შეგვიძლია თუ არა განვიხილოთ airbnb სასტუმროების ბიზნესის ალტერნატივად, კონკურენტად, როგორია თქვენი ხედვა ამასთან მიმართებაში და გრძელვადიანად როგორ უყურებთ აი ამ კონკურენციას?
ამ შემთხვევაში გაიჩნია სასტუმროებზე, რომელ სეგმენტს შევხედავთ. ამ ეტაპზე კონკურენციას Airbnb უწევს დაბალ ბიუჯეტიან სასტუმროების სეგმენტს. ასევე საინტერესოა ვინ არიან Airbnb-ის მომხმარებლები, ისე როგორც სასტუმროების, თქვათ იმ სასტუმროებისთვის, რომელსაც ნაკლები სტუმარი ყავთ ბიზნესის მიზნით ჩამოსული, რომელსაც თქვათ საკუთარი კომპანია უჯავშნის სასტუმროს და პირდაპირ მათი მიზანი არის სასტუმროში დარჩნენ. ეს სეგმენტი, რა თქმა უნდა, ნაკლებად მოდის კონკურენციაში Airbnb-სთან ამ ეტაპზე. როგორია Airbnb-ის სეგმენტი, ვინ არიან ისინი და როგორია მათი პრეფერენციები? რა ტიპის, რა ბიუჯეტის უძრავქონებას ანიჭებენ უპირატესობას? როგორია, ვთქვათ, ყველაზე, ასე ვთქვათ, მოთხოვნადი ლოკაციები თბილისში? ძალიან საინტერესო იქნება ამ მიმართულებით ჩაყრალება. Airbnb-ის სეგმენტი პოტენციურად შეიძლება იყოს ნებისმიერი, მაგრამ თბილისში ამ ეტაპზე ყველაზე პოპულარული არის გაქირავდეს გართობის მიზნით და დასვენების მიზნით ჩამოსულ ადამიანებზე და ასევე ყველაზე პოპულარული არის ერთოთახიანი და ოროთახიანი ბინების გაქირავება, ძირითადად თაწმინდას და სოლოაქში. მთლიანად დაჯავშნილი დღეების ნახევარი ზუსტად ამ უბნებზე მოდის, შემდეგ მოდის საბურთალოს და ჩუღურეთის უბნები. თქვენი სტატისტიკის თანახმად 2017 წელს 300,000-ზე მეტი ღამით დაიჯავშნა უძრავი ქონება. როგორ ნაწილდება დაახლოებით სტატისტიკა ფასების ჭრილში, როგორც თქვენს კვლევაში აღნიშნული, $43 საშუალო გასაშუალებული ფასი თითო ღამის ღირებულება. როგორ ნაწილდება ეს ფასები, სად არის მინიმალური, მაქსიმალური ფასი? აი ეს ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის ეს ინფორმაცია. $43 არის ყველა ტიპის ქონების და მთლიანად ერთი წლის განმავლობაში გასაშუალებული. რა თქმა უნდა, ეს ფასი არის სეზონური, როდესაც ზაფხულში მაინც იმატებს, ასე ვთქვათ, ფასი და ასევე გაჩნია რა ტიპის ქონებას შევხედავთ, თქვათ, თუ არის ეს ერთოთახიანი $35 არის საშუალო ფასი, თუ არის მთლიანად სამოთახიანი ბინა, მაშინ $78 შეიძლება იყოს შესაბამისად. უფრო მეტად როგორ იკვეთება სტატისტიკაში, რას ანიჭებენ უპირატესობას, მთლიანი ბინის ქირაობას თუ არის პრეცედენტები, როდესაც ოთახების ქირავდება? ანუ რაზეა უფრო მეტი მოთხოვნა, ან კერძო სახლები ქირავდება? თვეში შემთხვევაში მთლიანი ერთოთახიანი ან ოროთახიანი ბინა არის უმეტესი წილი, თუმცა არის გაქირავებული კონკრეტულად ცალკეულ ოთახიც. კი ბატონო. რაც შეეხება გამოცდილებით ტურიზმს, ესეც არის Airbnb-ის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, როდესაც ვათვალიერებთ საიტს, ძალიან ბევრი ქვეყანა არის თავისი ესეთი ტრადიციული კულტურული გამოცდილებითი ტურისტული შეთავაზებები წარმოდგენილი. მათ შორის საქართველო, თუმცა არა ისეთი, ასე ვთქვათ, ხარისხით, როგორც სხვა ქვეყნების დედაქალაქები ან სხვა ქალაქები. როგორ ხედავთ აი ამ მიმართულებას თქვენ და რა გამოკვეთა თქვენმა კვლევამ აი ამ გამოცდილებითი ტურიზმის experiences travelers love, ანუ ესე ქვია ამ მიმართულებას. ეს ძალიან საინტერესო მიმართულება, ეს არის დამატებითი სერვისი, რომელსაც პლატფორმა თავაზობს. აუცილებელი არ არის, რომ ქონება ქონდეს ადამიანს წარმოდგენილი, რომ ეს სერვისი შექმნას Airbnb-ის პლატფორმაზე. ეს სერვისი გულისხმობს, რომ ტურისტებისთვის გამოცდილებას თავგადასავლას, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს ნებისმიერი რამე დაწყებული ღვინის ტურიდან, დამთავრებული კერამიკის ვორქშოპით. სხვადასხვა ქვეყნებში არის წარმოდგენილი როგორც ფოტოგრაფიის, ასე ვთქვათ, ტური, გააჩნია ასევე საინტერესო იქნება ამის განვითარება, ვთქვათ, ბათუმში, სადაც რადგან ზღვის კურორტია, უფრო მეტი შესაძლებლობა არის ამასთან დაკავშირებით. ასევე რეგიონის თავისებურებებიდან გამომდინარე შეიძლება ძალიან ბევრი კულტურული და სხვადასხვა ტიპის გამოცდილება თავგადასავალი შეიძლება შეიქმნას და ეს რა თქმა უნდა ზრდის თვითონ პლატფორმის პოპულარობასაც და ასევე გაქირავებას უწყობს ხელს და არის დამატებითი შემოსავალი იმ ადამიანებისთვის, ვინც სერვისს რომლებიც ამ სერვისს შექმნიან.
რეალურად დასაქმების ალტერნატივად შეიძლება იქნეს განხილული და ეკონომიკური სარგებელიც რა თქმა უნდა ახლავს ამ ყველაფერს. თქვენს კვლევაში ასევე საინტერესო მიგნება იყო თვითონ ქონებების ვთქვათ ჯერადობის წარმოდგენა აი ამ პლატფორმაზე. იყო სტატისტიკა, როდესაც საუბარია ვთქვათ გარკვეულ მფლობელებზე, რომლებმაც ერთჯერადად წარმოადგინეს ქონება ან მრავალჯერადად. რას ნიშნავს ეს, რა ტენდენციას მიანიშნებს და ხო არ ჩნდებიან კომპანიები, რომლებიც გარკვეულად პროფესიულ სერვისებს თავაზობენ Airbnb-ს მენეჯმენტის მიმართულებით. რა იკვეთება თქვენს კვლევაში? დიახ, აქ რო განმარტოთ, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ თუ კონკრეტულად ინდივიდს აქვს ორზე მეტი ქონება, მაშინ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს არის არა დამატებითი შემოსავლის წყალო, არამედ უყურებს უფრო პროფესიული თვალსაზრისით და ჩართული არის მთლიანად. და ასეთი მასპინძლების წილი, თქვა Airbnb-ზე თბილისში არის ხოლმე 10%, რაც არ არის ძალიან მაღალი. შესაბამისად, ძირითადად ჭარბობენ ისეთი ინდივიდები, ვისაც ერთი ქონება აქვს წარმოდგენილი საიტზე. მათი რაოდენობა უფრო მეტია. კი ბატონო, რაც შეეხება იმ თავარ, ასე ვთქვათ, რჩევებს, რასაც თქვენ კვლევის შემდგომ მიცემდით ადამიანებს. რეალურად ჩვენს ირგვლივ ბევრი ადამიანი ინტერესდება ამ პლატფორმით, ბევრი უკვე არის აქტიური მომხმარებელი და ეს ჩვენი მოქალაქეებისთვის ძალიან ესეთი სარფიანი შემოსავლის წყარო შეიძლება იყოს და კიდევ უფრო გაიზარდოს შემოსავალი ამ ბიზნეს საქმიანობიდან. რა რჩევებს მიცემდით მათ? ანუ გარდა იმისა, რომ ეს პლატფორმა იძლევა მათი ქონებების განთავსების შესაძლებლობას, ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მოახდენენ ამ ქონების განთავსებას, რა ხარისხის ფოტოები, ვთქვათ, როგორი კომენტარები, როგორი აღწერა და ამ შემდეგ. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი როგორც ექსპერტის რჩევები ჩვენი მაყურებლისთვის, რას მიაქციონ ყურადღება, რომ მათი ქონება წარმატებულად გაქირავდეს Airbnb-ს გლობალურ პლატფორმაზე. დიახ, ცხადია ეს პლატფორმა ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, რომ საკუთარმა მომხმარებლებმა მოგცენ კარგი რეიტინგი, როდესაც გაქვს განთავსებული ქონება და დაგიწერონ შეფასებები. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ მათ კმაყოფილებაზე მაქსიმალურად იზრუნოს მასპინძელმა და კომუნიკაციას უნდა მიაქციოს ყურადღება. ასევე უნდა ეცადოს, რომ შექმნას ორიგინალური, რითიც Airbnb კონკურენციას უწევს, თქვათ, დაბალ ბიუჯეტიან სასტუმროებს. ეს არის, რომ მისი წარმოდგენილი ქონების კონცეფცია შესაძლებელი იყოს უფრო მეტად ორიგინალური, უფრო ვიწრო სეგმენტზე გათვლილი, იმ დაკვირვებების მიხედვით, თქვათ, როგორი ტურისტებიც მიიღო, რა აინტერესებდათ მათ, რას აქცევდნენ ყურადღებას ამ ყოველფრის გათვალისწინებით, მუდმივად შესაძლებელია შეფასებებს უნდა მიაქციონ ყურადღება, რასაც თავიანთი სერვისი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ნინო სტუმრობისთვის და საინტერესო მიგნებების, ასე ვთქვათ, წარდგენისთვის. ნამდვილად მნიშვნელოვანი მიმართულება ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის და ეს არის კიდევ ერთხელ ტურიზმის და უძრავი ქონების საუკეთესო სინერგიის მაგალითი, რომელსაც რეალური ეკონომიკური სარგებლის მოტანა შეუძლია ჩვენი მოქალაქეებისთვის და ქვეყნისთვის. და ასე ვთქვათ, ტურიზმის ზრდასთან რასაკვირველია ძალიან ისეთ პირდაპირ კორელაციაშია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა ლიკა ქარდალას და მის სტუმარს ძალიან საინტერესო მიმოხილვისთვის.